მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასე თემაზე. სიტუაცია, როცა ნატრობთ, რომ ანიკით იყოს ანაკეთ. დაიღალეთ, რაღაც აი ამ კონკრეტული სტაგნაციური სიტუაციიდან. Გინდათ, რომ დასრულდეს ან ისე ან ასე, ან ისე იყოს, ან ასე იყოს. Ტარო გაიშლება, სალვადორ დალის ტარო გაიშლება ხუთ პოზიციად. Ანუ ხუთ შეკითხვას დავსვათ. ბოლო შეკითხვა იქნება მეხუთე სამყაროს რჩევა ტარო საშუალებით. Სამყარო თქვენ გესაუბრებათ ტარო საშუალებით. Პირველი შეკითხვა თქვენ ამ სიტუაციაში. Პირველი შეკითხვა თქვენ ამ სიტუაციაში. Micro, ceva, da. Primul este că tot când am situația și meore, meore este că tot situații se gavlinat cuvinte. Mesam este că tot randenat mișnulovani am situații ca controleba. Cuvintesmir, randenat mișnulovani am situații ca controleba. Meotre este că tot rășiți leba mugitanot am situația. Მეხუთე შეკითხვა სამყაროს რჩევა ტაროს საშუალებით. Აი ესე. Ესე იგი, პირველი შეკითხვა თქვენ ამ სიტუაციაში, მეორე შეკითხვა სიტუაციის ზეგავლენა თქვენზე, მესამე შეკითხვა რამდენად მნიშვნელოვანი ამ სიტუაციის გაკონტროლება, მეოთხე შეკითხვა რა შეიძლება მოგიტანოთ ამ სიტუაციამ და მეხუთე სამყაროს რჩევა ტაროს საშუალებით, აი ეს არის. დავიწყოთ. Პირველი, თქვენ ამ სიტუაციაში. თქვენ ამ სიტუაციაში, თქვენი ნერვიულობა ჩანს. თქვენი ნერვიულობა ჩანს და მინდა გითხრათ, რომ მთლიანად ჩართული ხართ ამ სიტუაციაში. ენერგიას გართმევთ თქვენ. Ამ ბოლო დროს ხშირად ვახსენებ ენერგეტიკულ საქანელას, ენერგეტიკულ ქანქარას. Ეს როგორი რაღაცაა, იცით? Ეს არის გამღიზიანებელი, ეს არის ენერგეტიკული ვამპირი, რომელიც რომ შემოდის ჩვენ ცხოვრებაში, ხო, მას ჩანაფიქრი აქვს, რომ ჩვენ გამოგვყანოს წყობიდან, რომ ჩვენ გაგვაღიზიანოს, რომ ჩაგვრთოს ჩვენ თავის თამაშში და ასეთნაირად ჩვენგან მიაქვს ენერგია, ქაჩავს და ქაჩავს ენერგიას. აი ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ ჩართული ხართ ამ სიტუაციაში. Მთელი არსებით, მთელი გრძნობებით, მთელი ნერვული სისტემით. Ფიზიკურად, ემოციურად, ყველანაირად, შეიძლება ფინანსურადაც. Შეიძლება ფინანსურადაც რომ თქვენ ქაჩავთ, აი ეს რაღაცა სიტუაცია. Შეიძლება იყოს კონკრეტული პიროვნება და რომელმაც შეგიქმნათ აი სიტუაცია და ამ სიტუაციაში, ასე ვთქვათ, მოგაქციათ თქვენ. Ან შეიძლება იყოს, ну, ზოგადად, ან სამსახური, ან ოჯახი, ну, რაღაც აი ასეთი. Მეორე Situații zegavlena tkvenze. Vă mnăhut. Situații zegavlena tkvenze. Tkvenak chanhat nahet eseti. Esari kurumi kali. Esari kurumi kali. Rukur cetkoba upro kali biarien da interese bulebi. Da amovida tkvenduis aiz informații. Esari kurumi kali romelic. Rukur iaicit. Tumca civi gonebit. Იქცევით და ცხოვრობთ, მაგრამ მაინც მოხდა თქვენი ჩართვა ამ სიტუაციაში. Თქვენი მესამე თვალი, თქვენი წინათგრძნობა, თქვენი ინტუიცია ძალიან მაღალ დონეზეა და შეიძლება ითქვას, რომ აი ეხლა ამ წუთას რომ მიყურებთ, სწორედ თქვენი წინათგრძნობის და თქვენი მფარველი ანგელოზის დახმარებით ხდება ეს ყველაფერი, რომ თქვენ გაინტერესებთ რა არის, როგორ არის, რა სიტუაციაში იმყოფებით და როგორ უნდა უშველოთ თავს. Მესამე, ეს არის რამდენად მნიშვნელოვანი ამ სიტუაციის გაკონტროლება. Რამდენად მნიშვნელოვანი ამ სიტუაციის გაკონტროლება. აქ ამოვიდა პაჟის მონეტები. Მინდა გითხრათ, რომ აქ ურევია მამრობითი სქესის წარმომადგენელი. Და შეიძლება ითქვას, რომ აი ენერგიას გაცლით სწორედ აი ეს მამრობითი სქესის წარმომადგენელი. Ან ის სიტუაცია, რომელიც შეგიქმნათ აი ამ მამრობითი სქესის წარმომადგენელმა. Შეიძლება ეს იყოს ახალგაზრდა,
Pici შეიძლება ის იყოს, ნუ რაღაც 40 წელს გადაცილებული. Უფრო ვფიქრობ, რომ ახალგაზრდა, ნუ რაღაც ესე 35 წლამდე. 35 35 წლამდე, კი. Ვნახოთ აბა და მეოთხეც ვნახოთ, რა შეიძლება მოგიტანოთ ამ სიტუაციამ. Ამ სიტუაციამ შეიძლება მოგიტანოთ. Აქ ჩანს ესეთი რაღაცა, სხვადასხვაშორის. Აქ ჩანს ორი მხარის დაპირისპირება და რომელიღაცა იმარჩვებს. Ორი მხარის დაპირისპირება და რომელიღაცა იმარჯვებს. Როგორ რაღაცა, იცით, აი დასრებაზეა. Დასრებაზეა რაღაცა ბედნიერების პერსპექტივა, რაღაცა კარგი პერსპექტივა და აი ამ რაღაცა ბედნიერების ხელში ჩასაგდებად ადამიანები იბრძვიან. Შეიძლება თქვენ კიდევ შეიძლება იყოს ერთი პიროვნება. Აქ ჩანს რამდენი ადამიანი? 1 2 3 სამი ადამიანი. Აქ ჩანს სამი ადამიანი. სამი ადამიანი. Ერთ პიროვნებას უჭირავს აი ეს რაღაცა საშუალება და ორი იბრძვის აი ამის გამო. Სუ გამოვიდა სამი. Ანუ პერსპექტივა, რომელს ჩაუვარდება აი ეს ბედნიერი შანსი, ბედნიერი პერსპექტივა ხელში. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია. Თქვენი მცდელობა ჩანს, ძალიან დიდი მცდელობა ჩანს, რომ თქვენ მიიღოთ მონაწილეობა, ძალიან აქტიური მონაწილეობა აი ამ ამბავში. Და ხელში ჩაიგდოთ აი ეს შანსი, აი ეს პერსპექტივა ზუსტად. ნახეთ თქვენი მცდელობა როგორ ჩანს. Ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ, შეგახსენებთ. Სიტუაცია როცა ნატრობთ, რომ ანიკით იყოს ანაკეთ. Თქვენი ბრძოლა ჩანს, რომ სიტუაცია იყოს ისე, როგორც თქვენ გინდათ. მეხუთე ეს არის სამყაროს რჩევა ტაროს საშუალებით. Სამყაროს რჩევა ტაროს საშუალებით აი ასეთია, სამყარო ხედავს თქვენს ძალიან საინტერესო მომავალს. Ეს შეიძლება იყოს ეს არკანი ორი მნიშვნელობით განვიხილოთ. ერთი, როგორც თქვენი საბედო და მეორე, როგორც წარმატებული, ფინანსურად წარმატებული ადამიანი. გააჩნია ახლა თქვენთვის რომელია მნიშვნელოვანი დღეს. Ანიკით ანაკეთ. Სამყარო ხედავს თქვენს მომავალს ასეთნაირად. Აქ ჩანს პიროვნება მამაკაცი, რომელიც შეიძლება იყოს როგორც თქვენი მეორე ნახევარი მომავალში, შესანიშნავი მეუღლე. Აგრეთვე პირადად თქვენ ადამიანი, რომელიც იმარჯვებს კარიერული, ფინანსური თვალსაზრისით. Წარმატება, დიდი ბედნიერება და კმაყოფილება ჩანს ამ სურათზე. Salvador Dali, თავისი თავი დახატა აქ, როგორც ავტოპორტრეტი. Ეს არის სიტუაცია, როცა გეუბნებათ ადამიანი, რომ როგორც მე ვიმუშავე, როგორც მე მივახცე წარმატებას, ისე იმუშავეთ და არ დააყოვნებს. არ დააყოვნებს წარმატებას და მოვა თქვენ ცხოვრებაში, დადგება თქვენ ცხოვრებაში. Და აი ესეთი კმაყოფილი იქნებით, როგორც მე ვარ, გეუბნებათ Salvador Dali. ეს არის მართლაც უდარდელი ადამიანი, რომელმაც მიაღწია თავისი მაღლებს. წარმატებაში, თავის შემოქმედებაში და კმაყოფილია. Გისურვებთ თქვენს, რომ მიაღწიოთ თქვენს წარმატებას ცხოვრებაში და იყოთ კმაყოფილი. Და კიდევ შეგახსენებთ, ეს არის ერთი მნიშვნელობა და მეორე მნიშვნელობა, რომ შეიძლება ეს არის თქვენი საბედო, ბედი, მამაკაცი, რომელიც აი აქ ჩანს, როგორც თქვენი ბედი. Სამყაროს რჩევა ტაროს საშუალებით, რომ სამყაროს რჩევა, რაც შეეხება რჩევას, ამ არკანიდან შემიძლია გითხრათ, რომ სამყარო გირჩევთ, რომ მოიგრიფოთ სიმშვიდე, გაწონასწორებულობა, სიწყნარე, ჰარმონია და მიყევით დინებას. Არ გინდათ ეს ბრძოლა, არ გინდათ ეს აი ესეთი ენერგიების ხარჯვა, იმიტომ რომ თუ უფრო მშვიდად შეუდგებით გზას, თვითონ მოვა ის წარმატებაც და ყველაფერი თქვენთან. ძალდატანებით არაფერი არ მოვა, თქვენ ვერაფერს ვერ დააჩქარებთ. მოვლენები მაინც ხდება ისე თავისებურად, როგორც წერია ბედის ხაზზე. Თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ ვარიანტები შეცვალოთ და გადაადგილოთ, თორემ ისე რაც გიწერიათ, ის ყველაფერი მოვა, ადრე თუ გვიან. ვნახოთ აბა
ნახოთ ერთი კიდევ შევეკითხოთ. Ai amastan დაკავშირებით, სადაც ჩანს თქვენი ენერგიების გარღვევა, ენერგოვამპირიზმი სიტუაციის მხრიდან. Ნახოთ შევხედოთ. Როგორ ხედავთ თქვენს მიმართ ენერგოვამპირიზმს კონკრეტული სიტუაციის მხრიდან. Ნახეთ, აი აქ ჩანს, რომ თქვენ ებრძვით ფაქტიურად აი ამ ადამიანს. Ეს არის მესამე. Როგორც ჩანს აქ გამოიკვეთა სამკუთხედი, მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ აი აქ ჩანს უბრალოდ ეს ქალბატონი, ვისაც თქვენ ებრძვით. მესამე პიროვნება, რომელიც თითქოს ურთიერთობაშია შუაში ჩამდგარი, რომელიც გიშლით ხელს. ეს შეიძლება იყოს ოჯახის წევრიც. Ეს შეიძლება იყოს თქვენი საყვარელი პარტნიორის მეორე ნახევარი ან ძველი სიყვარული. Მოკლედ ვიღაცა ქალბატონი, რომელიც გიშლით ხელს. Აი ეს არის. Საკმაოდ ძლიერი პიროვნებაა, მინდა გითხრათ. Და ვნახოთ მაინც თქვენი გამარჯვება. Როგორ დასრულდება ეს თქვენი ბრძოლა? Ანიქით, ანაქეთ, ხო? Როგორც ვხედავ, დასრულდება ისე, როგორც თქვენ გინდათ. Აბა ვნახოთ ერთი გააჩნია რა კარტი ამოვა აქ. Როგორ დასრულდება თქვენი ეს ბრძოლა? Ანიქით, ანაქეთ. Აი ნახეთ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Ჯერ მიზნისაგან ცოტა შორს ხართ. მაგრამ არის რაღაცა შანსი. Მოკლედ ეს სიტუაცია თქვენ რაღაცას დაგანახებთ, რაღაცა გამოცდილებას მიიღებთ. აბა ვნახოთ მაინც. გზებს ეძებთ, ნახეთ, ოთხიანის მონეტები ამოვიდა. ოთხიანის მონეტები, ეს არის მოლოდინის რეჟიმი. Молодинის რეჟიმი, როცა თქვენ ელოდებით, როდის შეიცვლება ყველაფერი. ნახოთ, საით მიდის ეს ყველაფერი და როგორ შეიცვლება. Ну, ბრძოლა ჩანს, უფრო მეტად ბრძოლა ჩანს. Აი კიდევ ენერგიების გარღვევა, პიროვნება, რომელიც გაგვერდება სიტუაციის მიხედვით. Სიტუაცია, რომელიც შეგიქმნათ ამ პიროვნებამ და გაგვერდებათ. Აგრეთვე სამართლიანობის არკანიც ამოვიდა, თითქოს რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ისე კანონზომიერი, ძალიან აქტუალური, ძალიან მისადაგებულია თქვენს პიროვნებასა, თქვენ პიროვნულ განვითარებასთან. იქნება, რა თქმა უნდა, ნერვიულობა, იქნება განცდები, მაგრამ როგორც სამყარო გირჩევთ, გაწონა სწორდით, რჩევა ასეთია, გაწონა სწორდით და აი ამ სიმშვიდით უფრო მეც მიაღწევთ, ვიდრე თქვენ გონია, თქვენ წარმოიდგინეთ. Აქ ჩანს, ნახეთ, კვერთხების რაინდი, რომელიც ფიგურირებს აი ამ ყველაფერში. აი ამის გამო ხდება ეს ყველაფერი. ამის გამო. შეყვარებული მამაკაცი, იცით რა არის? Ამ კაცმა უნდა გააკეთოს არჩევანი ბოლოსაბოლოს. ამ კაცმა უნდა გააკეთოს არჩევანი თქვენსა და იმ მესამე პიროვნებას შორის. აბა ვნახოთ არჩევანს, რას გააკეთებს, როგორ არჩევანს გააკეთებს, ან აქეთ, ან იქით. ნახოთ, ცოტა რაღაც სუსტი ნებისყოფის ადამიანია, თვითონ ვერ აკეთებს არჩევანს, ვინაიდან სირთულეების და გართულებს და ნერვიულობა არ უნდა საერთოდ. ღვთისშეწევნა ჩანს და ვნახოთ, თითქოს სამყარო სურს, რომ ეს ადამიანი თქვენთან იყოს. Სიტუაცია, რომელიც მართალია ძალიან დორეს, ძალიან ნელა მიმდინარეობს, მაგრამ სურვილის ასრულება ჩანს აქ. სურვილის ასრულება და ღვთისშეწევნაც ჩანს, ჩემო კარგო. ძალიან საინტერესო იყო. Თითქმის მთელი ცხოვრება გამოჩნდა. მიმდინარეობდა, უბრალოდ ჩატარდა საჯარო გაშლა და აქ კონკრეტული ადამიანების ან ადამიანის მთელი ცხოვრება გადაიშალა. გაქვთ შანსი, ჩემო კარგო, რომ იბრძოლოთ ამ პიროვნებისთვის, თუმცა არის სირთულეები. ნამდვილად არის სირთულეები. თვითონ ეს პიროვნებაც რომ იყოს ცოტა გაბედული, უფრო გაადვილდებოდა თქვენი ეს ბრძოლა, მაგრამ ვერ ბედავს, გაუბედავია, ჩაგეტილია, ურჩევნია, რომ ესე ივიშვიშოს თავის თავში
Da, ragazna irat munatrebashi iqo, sul sevdashi, vidre mqetri nabijebi gadadgas da tkvas rom me es mirchevnia. Me es gza minda, mi am gzas avirchev ara. Amis natslat mas urchevnia ro iqos chaketili da tsarsulshi charchenili. Ai ese. Kho, nu es misi archevania. Tkven ki chankhart bzolashi. Vnahot samqaro razgirchevt brzolas tu gaslas am situatsiidan. Da es ikneba akhali gza da tu gindat darkvit aket, tu ginda darkvit ikit. Es ikneba tkventvis akhali gza. Aha. Ahali gza, romelic citit rari, arunda gaiqonot dro, unda gadadgat nabiji radikalurat. Martlats anikit anaket, ho tkventvit unda dausvat tsertili. Minda gitkhrat rom tkveni nabiji gadadgmuli mogitant dit zarmatebas. Titkos ai am stagnatsiur situatsias ajobebs qvela varianti, rasats tkven aircheti, citit. Ეს არის სტაგნაციური სიტუაცია, რომელიც გიჭამთ თვეებს, საუკეთესო თვეებს, წლებს და ასე შემდეგ. აქ წინსვლა არ ჩანს. Რის გამო? Აი ამის გამო. Აი ამ პიროვნების გამო, რომელსაც უბრალოდ არ შეუძლია რაღაცა სიახლეები დაიყენოს ცხოვრებაში. თუნდაც ბედნიერად გრძნობდეს თავს აი ამ სიახლეებში, არ შეუძლია. Მას ურჩევნია იყოს ჭაობში, გუბურაში, ასე ვთქვათ. Ხო, ესე ურჩევნია. Da tkven ki miqhedet tkvens tavs, gadadget nabijebi da es nabijebi tkven mogidan dit bednierebas. Es aris etli zalyan saintereso da tkven nabijis gadadgmit minda gitkhrat rom daachkaribt bednierebis moslas. Tu ert rameshi ar gagimartlat, meoreshi autsilvat gagimartlebt. Rogor ragatsa itsit magalits mogiqvant. Da ushat avtobusma gagasrot. Cum ar გაეკიდებით, ან დროს იცით რომ სხვა ნომერიც იგივე ნომერი ჩამოივლის და ელოდებით ხო სხვას. Რა თქმა უნდა დაელოდებით. Თუმცა დაგწდებათ გული რომ ვერ მიასარით და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც დაელოდებით. Აი ესეთი რაღაცა ეს. Არ გამოგადგათ ეს პიროვნება, არ მოყვებათ. Დაეხსენეთ, განაგრძეთ გზა. Კინოში აგდებით, კინო შეალეთ თელ ცხოვრებას. Ძალიან მალე გადის შემოკარგებო ცხოვრება. Ძალიან მალე გადის ეს საუკეთესო თვეები, საუკეთესო დღეები, რომელიც შეგიძლიათ უფრო ბედნიერად, უფრო მხიარულად, უფრო კარგად და ნაყოფიერად გაატაროთ, ვიდრე ვიღაცას შეაკლათ თავი, დამიჯერეთ, არ ღირს უბრალოდ. Აი ესე. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ, თქვენთვის გაიშალა ძვირფასი ტარო, სალვადორ დალის ტარო, ასე თემაზე. Situația როცა ნატრობთ რომ ანიქით იყოს ანაქეთ. Თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი. Თქვენ უნდა დაიყენოთ ბედნიერი ხვალინდელი დღე. Ეს მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული, თქვენი ნაბიჯებით. Უნდა დაიყენოთ ბედნიერი ხვალინდელი დღე. Და არ უნდა შეაკლათ არავის თავი, როცა ამჩნევთ რომ ის არაფერს არაკეთებს, ის არ დგას ნაბიჯებს. Კარგი შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ, ვისაც ვერ გადაგიწყვეტიათ ჯერ გამოიწეროთ თუ არა ტაროს არხი, ყველას დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, სული სიმშვიდე, სული სიმტკიცე, ნებისყოფა, გონიერება. Აი ეს. Და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Mama o să-i